ჩემმა ძველმა კლიენტმა საგურამოდან ჩამომიტანა ყურძენი. ძალიან კარგი ოჯახი, გაბაშვილების ოჯახი იყო. მათი მამა უკვე ცოცხალი აღარაა. სტუდენტობის დროს გაუკეთე ბაღი, გავურგე. მივეხმარე რაღაცების გაკეთებაში და მითხრა, რომ ესო შენი დარგული ყურძენიაო, მე არ მახსოვს საიდან მომიტანე ნერგი. არ მახსოვს როდის დაურგე, ნამდვილად არ ვიცი. მაგრამ მადლიერების ნიშნად ეხა მომიტანა ერთი ვედროთი. და მინდა გიჩვენოთ რამხელა მტევნებია. საერთოდ არ ვიცი რა ჯიშია, საიდან აღმომაჩნდა ეს ჯიში, ისიც არ ვიცი. მაგრამ არაჩვეულებრივად გემრიელი და კაია. ძალიან მინდა დავადგინო, საიდან მოვიტანე. საიდან გაჩნდა ჩემს ხელში ეს ყურძენი. და საერთოდ რა ჯიშია, ნახე რამხელა მტევნებია. 2 კილოა თითო. ხელი კანი აქვს, წიბწა აქვს პატარა და ძალიან გემრიელი სუფრის ყურძენი. აი ნახე რამხელა მტევნები. შეხედე, ეს ერთია ახლა. 18 წლის წინ, 19 წლის წინ მაგ დარგული. სად შეიძლებოდა რომ მქონოდა მის ნერგი, საიდან შეიძლებოდა მქონოდა არ ვიცი. იმედი მაქვს დავადგენ და თქვენც გაგაგებინებთ. ძალიან დიდი მადლობა, გიორგი. მადლობა რომ გამახარე და მომიტანე. მართალია არ მახსოვს, მაგრამ უნდა ვაღიარო, ძალიან გამიხარდა.